Bolo modeli sa automobile birom litats ahla, am helis uplebis magal chinos nebigadat gildebian, tkveni pulita anagidi. Shabatis eteris gundi am kadreps tvebis ganmavlobashi agrovebda. Range Roveri, Lexusi, Audi, Toyota, Kia. Საქართველოს ხელისუფლებას ნამდვილი შიდა კონკურსი აქვს გამოცხადებული, ვინ უფრო უკეთესი მანქანით ივლის. Ამ ჟურნალისტურ გამოძიებაში ჩვენ გიყვებით, როგორ გადაადგილდებიან თქვენი დაქირავებული ჩინოვნიკები იმაზე ძვირადღირებული ავტომობილებით, ვიდრე კანონი ამის უფლებას აძლევთ. Sastumro Biltmorshi, ghonisdziebaze, premier-ministris Irakli Gharibashvilis marjoena khelidan mtavari mesaidumle, 2023 წელს გამოშვებული Audi-ს მარკის ავტომობილით მოვიდა. Ახლა ჩვენ ადგილზე ვამოწმებთ, არის თუ არა ეს მანქანა მთავრობის ადმინისტრაციის ბალანსზე აღრიცხული ავტომობილების ბაზაში. Audi A6-ზე სახელმწიფო ნომრით 372 და ამ ავტომობილით მთავრობის ადმინისტრაციის ხელმძღვანელი ღარიბაშვილის მარჯვენა ხელი რევაზ ჯაველიძე გადაადგილდება. 2023 წელს გამოშვებული Audi A6-ი, რომლითაც რევაზ ჯაველიძე გადაადგილდება, მთავრობის ადმინისტრაციის ბალანსზე აღრიცხული ავტომობილების სიაშია. ემთხვევა ავტომობილის მოდელიც და სახელმწიფო ნომერიც. შაბათის ეთერის მიერ მოპოვებულ დოკუმენტებში წერია, რომ მთავრობას ის 159,000 ლარად აქვს შეფასებული. Automobilele care Automobilele მანქანების შეძენის და განაწილების წესს საქართველოს მთავრობის დადგენილება განსაზღვრავს. Საჯარო სივრცეში ასეთი ბოლო დოკუმენტი დადგენილება 275 იძებნება. Ამ დოკუმენტის მიხედვით ღარიბაშვილს მისი სანდო კაცისთვის, რევაზ ჯაველიძისთვის მაქსიმუმ 35,300 დოლარიანი, ანუ დაახლოებით 95,000 ლარიანი სედანის ყიდვა შეეძლო. Თუმცა ავტომობილი, რომლითაც ირაკლი ღარიბაშვილის მარჯვენა ხელი გადაადგილდება, 159,000 ლარი ღირს, ანუ დაახლოებით 64,000 ლარით უფრო ძვირი. Მართვის მოწმობა გაქვთ? კი. საკუთარი ავტომობილის შეძენა შეგიძლიათ? Ну, კი, შემიძლია. Маши ратом გადაადგილდებით სამთავრობო ავტომობილით? Რა ვიცი, ეს როგორც ჩანს არის ზოგადად ნაწილი იმ სამსახურისა, რომელსაც საკუთმე დღეს. Ანუ აუცილებელია, რომ მინისტრები, მინისტრის მოადგილეები, მთავრობის ადმინისტრაციის ხელმძღვანელი, მინისტრის მოადგილის მოადგილეები სამთავრობო ავტომობილებით დადიოდეთ. Ну, კიდე არ შეგიძლიათ, რომ საზოგადოებრივი ტრანსპორტით იარეთ ან საკუთარი ავტომობილით? Როგორც ყველაფერი შესაძლებელია. ყველაფერი შესაძლებელი არის და დიდი ალბათობით რაღაც დრო შეიძლება ეს მომენტის დადგეს ჩვენ ცხოვრებაში. აბა, ახლა 159,000 რატომ ხარჯავთ ხოლმე ვერ მეთქვით ბატონო და რევაზ მაგალითად მხოლოდ სამთავრობო ავტომობილზე. დავამთავროთ საუბარი. რატომ დავამთავროთ ბატონო რევაზ? შეხედეთ Range Rover-ები, Land Cruiser-ები. Შაბათის ეთერის გუნდმა რამდენიმე სამინისტროს, მათ შორის პრემიერის ადმინისტრაციის ბალანსზე აღრიცხული ავტომობილების სია და მათი საბაზრო ღირებულებების შესახებ ინფორმაცია მოიპოვა. ამ დოკუმენტებით დგინდება, რომ მხოლოდ პრემიერ-მინისტრის გუნდს 2,453,656 ლარის ღირებულების მანქანები ემსახურება. Მთავრობა დოკუმენტებს შესყიდვის შესახებ მალავს. Რას ყიდულობს ხალხის ფულით ღარიბ ბაშვილი გასაიდუმლოებულია, თუმცა ჩვენს მიერ მოპოვებული დოკუმენტებით ვიგებთ, რომ მხოლოდ 2022-23 წლებში საქართველოს მთავრობის ადმინისტრაციის ბალანსზე 722,166 ლარის ახალი ავტომობილები გაჩნდა. ჩვენს ყურადღებას იქცევს 2023 წელს შეძენილი 6 Kia Sportage, თითო 64,400
ათას ლარად. 2023 წლის Suzuki 74000 ლარად და 2022 წელს გამოშვებული Kia Niro 77490 ლარად. Წყარო მთავრობის ადმინისტრაციიდან გვეუბნება რომ პრემიერმა ახალი ჯიპები მასთან ახლოს მყოფ ჩინოვნიკებს ჩამოურიგა. Nu rezolvă, asta nu mă stă să-mi dea să-mi dea să-mi dea să-mi dea să-mi dea. Și negă să acmetăm ministrii, orice soțită samețlis Toyota Highlander-i dgada atgildeba. Cioas mier mă povebuli documente bis tainahmat misi sabalansu pasi asur moția tasilaria. Am girebule bis tațlovane bis ahali mancana gomelauri suțgebas samiaks. Cuernis piruelma polițielma mancana ramden ger meșețuala. Gomelauri șkodis margis autobopilidan ger asamoțta atiatas larian. Orice soțită uriclis audis margis gypsy. De ki Toyota's uakhles modelshi gadachta. Range Rover Sportit gadaadgildeba shinagan sakmeta ministris datsva. Vahtan Gomelauris uțgeba ძურადღირებული ავტომობილების ფლობის რეკორდსმენია. Shabatis eteris mier mopovebuli dokumentebis mihedvit mkholod 2022-23 წლებში shinagan sakmeta saministros balansze 1.526.000 laris magali klasis avtomobilebi aghiritsxa. Așa că ce ar trebui să fie automobile? Pe ministru, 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 iar uite chiar asta. Ai Highlander-i tu? Iar uite chiar asta. Orice sunt ca să amici. Am văzut amu băieți toate găciurile de fapt. Să cum tipul numărul de tare. Nu am automobilit mă obțând. Ei tocmai. Mie ce vreau automobil? A, asta că dacă e bulgău tare e trist. Da. Cu un tavat ze. Chiar să ajungi. Te-am tăiat zgoli că am să vorbesc. Da. Cu un zgoli poți să vorbesc. Să ministru să automobilit gădat. Da. Dacă e bulgău, bine să știi automobilit gădat. Chiar. Mie interesează pe automobilis vine bulgău. Cinegan sakmeta ministrs 4 moadgile qaws. Aleksandre Darakhvelidzis mskavsat qvelas mankanats emsakhureba da mzgholits. Am privilegiit sargebloben Iosep Chelidze, Georgi Botkhuzi da Shalva Bedoidze. Ministrebis garda avtomobilebi emsakhureba Cinegan sakmeta saministros da sapatrulo politsiis magalchinosnebsats. Aleksandre Darakhvelidzistvis gaugebaria, ratom ar unda sargeblobnen magali tanamdebobis pirebi zviradgirebuli avtomobilebit, an ratom unda gadaadgildebodnen isini sazogadoebrivi transportit. Romelime, cu care naște arsegos, cu care ministrii au mai multe, romelii zădeți tău și să nu putem gădea atât de bine. Am văzut, bine, mă mulțumesc pentru ce robam acesta. Spadați cu agonizie, văz dau divar, deja elementar. Nasă zruliaru, au des, bagali tău de obispir, zruli. Saministroebis sabalanso aghritsqis dokumentebis mihedvit, shinagan sakmete saministros balansze titkmis 9.5 milioni laris ghirebulebis 3 Toyota Highlander-i gachnda. Aseve iritsqeba 2022 tslis 5 Land Cruiser-i, jamshi 600000 laris ghirebulebis. Politsiashi magali klasis mankanebi qvelaze metat khiblavt, magalitad es tetri BMW X6, gomelauris uzqebis balansea. Orice soție de samitli, sami Highlander-i romigi de Toyota. Ești un alt drum, vahtan gomela uricată, da? Cinegan sakmeta saministros balansze arsebuli Porsche Panamerati, sapatrulo politsiis magalchinosnebi gadaadgildebian. Am automobilit arsebuli informatsiit Goga Memanishvili sargeblobs, romelmats sazogadoebas tavi aktivistebis dakavebit daamakhsovra. Savaraudod es aris jildo, romelits Memanishvilma dakvetebis shesrulebistvis miigo.
Ar შეგიძლიათ რომ საზოგადოებრივი ტრანსპორტით იმგზავროთ, მაგალითად როგორც ასე ევროპულ ქვეყნებში ხდება და მინისტრის მოადგილეები სიამოვნებით გავდივარ საზოგადოებრივი ტრანსპორტითაც, ფეხითაც დავდივარ და ასე შემდეგ. მაგრამ როდის ჯეკით ბოლოს მეტროში ან ავტობუსში? როცა საჭიროება არის რომ უფიცალურ ღონისძიებაზე და მივიდეთ, რა თქმა უნდა ამ შემთხვევაში გადავალდები სამსახურები ავტომობილით. ეს არის კანონით განსაზღვრული უფლება, რომელიც გვაქვს ჩვენ. დასვენების დღეებში საზოგადოებრივი ტრანსპორტით დადებით. დასვენების დღეებში მუშაობთ ჩვენ სამინისტროში და საქართველოს ხელისუფლების ახალი მანქანების მანია უკვე მსგავსება მავნე საბჭოთა პრაქტიკას, როდესაც კომუნისტური პარტიის ლიდერების და ჩინოვნიკების საოჯახო საჭიროებებისთვის სახელმწიფო რესურსი იყო ჩართული. 2022 და 2023 წლის 200 მილიონ ლარზე მეტი არის დახარჯული ავტომობილების შესყიდვისთვის და ძირითადი, რაც წერია, ეს არის ოპერატიული მიზნებისთვის. და ამ შემთხვევაში ხო ნუ შინაგან საქმეთა სამინისტროს პროკურატურას ხო ჭირდება ოპერატიული მიზნებისთვის ავტომობილები და კი ნამდვილად უნდა შეიძინოს, მაგრამ ოპერატიული მიზნებისთვის არ არის შეძენილი მაგალითად ისეთი ავტომობილები, რომლებიც დადიან და სარგებლობენ ჩინოვნიკები. თანამდებობის პირები ძვირადღირებული მანქანებით გადაადგილდებიან მხოლოდ იმიტომ, რომ მათ კომფორტს ემსახურება, ანუ მათ უნდათ, რომ ძვირადღირებული ავტომობილებით გადაადგილდებოდეს. მაგალითად შინაგან საქმეთა მინისტრი ხო, ჰაილენდერი, რომელიც საკმაოდ ძვირადღირებული არის, 100,000 ლარზე მეტი ღირს აღნიშნული ავტომობილი, საქართველოს მოქალაქეების თანხები, რომელიც არის ბიუჯეტში, ამ ფულს ხარჯავენ მხოლოდ და მხოლოდ მათი კომფორტისთვის. რატომ უნდა უყიდოს ხალხმა ძვირადღირებული მანქანები მინისტრის მოადგილეებს, დეპარტამენტის უფროსებს და მათ მოადგილეებს? რატომ უნდა დააფინანსოს ხალხმა საკუთარი ჯიბიდან მათი ავტომობილების შენახვის და საწვავის ხარჯი? აუცილებელია, რომ მინისტრები, მინისტრის მოადგილეები, მათი თანაშემწეები სამთავრობო ძვირადღირებული ავტომობილებით გადაადგილდებოდნენ. ერთგეთ კიდეს განსაზღვრულია ყველაფერი შეიძლება მისი დადგენილებისთვის. ანუ 159,000-იანი, 140,000-იანი ჯიპები, ეს არის განსაზღვრული, რომ მაინც და მაინც ასეთი ავტომობილები დაიარონ. რაც ვიცი და ამის შესაბამისი უნდა იყოს. რჩება განს და როდესაც მინისტრებს უყურებთ, რომ ერთმანეთს ეჯიბრებიან იმ უფრო ძვირადღირებული ავტომობილით ივლის და თქვენი თარგმა შესაძლებლობა თქვენი ავტომობილთან საზოგადოებრივი ტრანსპორტით გადაადგილდეთ? პროვოკაციული კითხვის მისა, რა უნდა გითხრათ ახლა მინისტრის მოადგილის მანქანების გამოყენებას? აუცილებელია, რომ მოადგილეებმა ძვირადღირებული მანქანებითი არ ამბატნო აზარ. პროვოკაციული კითხვა. რატომ არის პროვოკაციული? უხერხულია, გავბივარ მომდევნო. 159,000-იანი მანქანი თუნდა იაროს თავრობის ადმინისტრაციის ხელმძღვანელმა. ეს ლელა ჩიქოვანია, თავდაცვის მინისტრის მოადგილე. ამბობს, რომ მანქანა მის თანამდებობას მოჰყვება. მინისტრი გასაგებია, მაგრამ რატომ უნდა იყიდოს ხალხმა მანქანები მათი მოადგილეებისთვის, თანაშემწეებისთვის და შემდეგ აფინანსოს ყველა ხარჯი? ჩინოვნიკები ლამის პირად შეურაცხყოფად იღებენ, როდესაც ეკითხები, რა დაშავდება, რომ საკუთარი მანქანებით ან საზოგადოებრივი ტრანსპორტით იმოძრაონ. რა გადაუდებელი აუცილებლობა დგას, რომ მინისტრებს ასეთ ძვირადღირებული მანქანები ემსახურებოდათ? თქვენ ჩემი შეფასება კიდეთ ამასთანაც შეგვიძლია, რომ ჩემს დავჟდებით იმითი მოძრაობა და მოსახა განსაკუთრებული მნიშვნელობა არც ერთი სახელმწიფო მოხელისთვის არ აქვს და არც უნდა. თქვენ შესაძლებლობა არ გაქვთ, რომ თქვენი მე ავტომობილით ისარგებლოთ და მიხვიდეთ სამსახურში? არ შეგიძლიათ, რომ ეს მანქანა შეიძინოთ? რა თქმა უნდა, შემიძლია, თუ კი არ მეყოლებით. ქალბატონო ლელა, არ შეგიძლიათ, რომ რიგითი ადამიანივით ისარგებლოთ საზოგადოებრივი ტრანსპორტით, რომ არ გემსახურებოდეთ ეს ჯიპი? ან თავად თქვენ იყიდოთ ეს მანქანა? რა უჯდება სახელმწიფოს ამ ავტომობილის მომსახურება? მანქანით ჩინოვნიკები მხოლოდ სამსახურში არ დადიან. ეს კადრები შაბათის ეთერის გუნდმა სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურის გენერალური ინსპექციის უფროსის გიორგი ღამბაშიძის სახლთან გადაიღო. ადამიანი, რომელიც მთელ სისტემას უნდა აკონტროლებდეს, რომ სახელმწიფო რესურსი თანამშრომლობა ბოროტად არ გამოიყენონ, თავად იგივეს ჩადის.
კადრებში ჩანს, რომ ავტომობილით სამუშაო საათებში ჩინოვნიკის ოჯახის წევრები სარგებლობენ. ბატონ გიორგის მოაკითხეთ? Ara, მის ოჯახს, თქვენ მძღოლი ხართ? მძღოლი. მისი ოჯახი გადაადგილდება სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურის მანქანით? ადგილობს. 275000 ლარიანი Lexus-ი, 210000 ლარიანი Audi და 110000 ლარიანი Mercedes-ი ირიცხება საქართველოს მთავარი პროკურატურის ბალანსზე. პროკურატურაში ამბობენ, რომ ეს მანქანები არ უღიდიათ. ეს ტრანსნაციონალური დანაშაულის გამოძიების დროს ჩამორთმეული ქონებებია. პროკურატურის განმარტებით, ძვირადღირებული ავტომობილები ფულის გათეთრების საქმის ფიგურანტებს ჩამოართვეს და პროკურატურას დროებით სარგებლობაში ხავს.